ამ წუთებში მინისტრები ბიძინა ივანიშვილის ბიზნეს ცენტრში იკრიბებიან, სადაც დღეს მთავრობის ხდომა გაიმართება, რა საკითხებს განიხილავენ აღმასრულებელი ხელისუფლების წევრები, პრემიერ-მინისტრთან ამის შესახებ პირდაპირ ეთერში ეკა მაღრაძე ისაუბრებს, დილამ მშვიდობის ეკა. დიახ, ბიძინა ივანიშვილის ბიზნეს ცენტრში ზუსტად ამ წუთებში მიმდინარეობს მთავრობის ხდომა. დღევანდელ ხდომაზე მინისტრთა კაბინეტის წევრები სულ 22 საკითხს განიხილავენ, მათ შორისაა რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიერ წარმოდგენილი გეგმა რეგიონების განვითარების შესახებ. დღესვე დავით ნარმანია გამოეხმაურა პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ გავრცელებულ განცხადებას მესტიაში საბაგიროს გაყიდვასთან დაკავშირებით. ნარმანიამ პრეზიდენტის ადმინისტრაცია დეზინფორმაციის გავრცელებაში დაადანაშაულა. პრეზიდენტის ადმინისტრაცია ისევე როგორც ამ შემთხვევაში და ადრეც სხვა მსგავს შემთხვევებში ავრცელებს დეზინფორმაციას, იმდენად რამდენადაც სამუშაოები ჩვეულ რეჟიმში მიმდინარეობს, ეს ინფორმაცია რეალობას არ შეესაბამება. კერძოდ, რამდენიმე ათეული კონტეინერი საბაგიროს მოწყობილობები უკვე ჩამოსულია და დასაწყობებულია ადგილზე მესტიაში, სპეციალურად ამისთვის ჩვენს მიერ აშენებულ ადგილზე. იქით აკვირასაც ჩამოვა რამდენიმე კონტეინერი, მე თვითონაც ადგილზე ვიქდები იქით აკვირას, რომ დავათვალიერო მიმდინარეობა სამუშაოებისა. წლის ბოლომდე 160-ზე მეტი კონტეინერი, სადაც მთლიანად ეს მოწყობილობები არის განთავსებული, ჩამოვა, დასაწყობდება ადგილზე და ფრანგული მხარის დახმარებით მომდევნო წლიდან დაიწყება მონტაჟი. დღეს შინაარსით თითქმის მსგავსი, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები გამოდის მთავრობის ხდომაზე ჩემს მიერ. ეს არის ყველა რეგიონის განვითარების გეგმები, რომლებიც მომზადდა ადგილობრივი თვითმმართველობების, სამხარეო ადმინისტრაციების, არასამთავრობო ორგანიზაციების და დონორი ორგანიზაციების ერთობლივი მუშაობის შედეგად ჩვენ ვაკეთებთ ამ პროცესის ფასილიტაციას. დღეს დამტკიცდება ეს გეგმები, რათა სამხარეო ადმინისტრაციებმა, ადგილობრივმა თვითმმართველობებმა მომდევნო წლის 1 იანვრიდან ამ გეგმების საფუძველზე შეძლონ საქმიანობა. დღესვე მინისტრთა კაბინეტის წევრებმა შეფასებები გააკეთეს გავრცელებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით, რომლის მიხედვითაც რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტმა მიმართა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს, რომ მომზადეს ოფიციალური ხელშეკრულება სახელმწიფო საზღვრის შესახებ, ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთთან და აფხაზეთთან. მთავრობის ხდომის დაწყებამდე შესაბამისი უწყებების წარმომადგენლებმა განაცხადეს, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ რუსეთის ფედერაციას საპროტესტო ნოტა უკვე გადაუგზავნა. საგარეო საქმეთა სამინისტრომ გააკეთა შესაბამისი დემარში, საპროტესტო ნოტა გაეგზავნა რუსეთის მხარეს. ყოველად მიუღებელია, რაც ხდება ამ ასე ვთქვათ ადმინისტრაციული საზღვრის გასწვრივ, არანაირი სახელმწიფო საზღვარი არ არსებობს, როგორც რუსეთის მხარეს სურს შეგვაგუოს და შეგვაჩვიოს ამ იდეას და ბუნებრივია ჩვენი დასავლელი პარტნიორები, საერთაშორისო ორგანიზაციები კიდევ ერთხელ უნდა ჩავაყენოთ საქმის კურსში იმ პოზიციის თაობაზე, რაც ჩვენ გვაქვს და იმ მიუღებელი ქმედებების თაობაზე, რაც იმ რეგიონებში ხდება. ჯერ კიდევ 5 სექტემბერს, მას შემდგომ, რაც ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ რუსეთის ფედერაციის მთავრობა შევიდა ინიციატივით რუსეთის პრეზიდენტთან, რომ გაფორმებულიყო ეგრეთ წოდებული საზღვარი რუსეთის ფედერაციასა და ცხინვალის რეგიონს შორის, ჩვენ მყისიერად საპროტესტო ნოტით მივმართეთ რუსეთის ფედერაციას, გაუგზავნეთ საპროტესტო ნოტა შვეიცარიის საელჩოს მეშვეობით, სადაც აღნიშნული არის, რომ ნებისმიერი მსგავსი სახის ხელშეკრულების გაფორმება არის საერთაშორისო სამართლის ნორმების დარღვევა და მას არანაირი იურიდიული ძალა არ არის და იგი ბათილად იქნება ცნობილი. მთავრობის ხდომა ბიძინა ივანიშვილის ბიზნეს ცენტრში ამ წუთებში მიმდინარეობს, როგორც უკვე გითხარით, დღევანდელ ხდომაზე მინისტრთა კაბინეტის წევრები სულ 22 საკითხს განიხილავენ. პირდაპირ ეთერში ეკა მაღრაძე საუბრობდა.